ცუცქირიძესაც და ყველასაც ოპოზიციიდან ძალიან ფრთხილად მოქცევას ურჩევდი ადგილობრივი არჩევნებთან დაკავშირებით, პოზიციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც ამდენი თვეა ვაპროტესტებთ, იმიტომ არ ვაპროტესტებთ, რომ ვიღაცებმა რაღაცები კულუარულად გადაწყვიტონ და ბიძინა ივანიშვილის მოედანზე ბიძინა ივანიშვილის თამაში ჩაერთონ და შემოგვასაღონ აქ, რომ ვითომ იბრძვიან. აქვთ ამის ცუდუნება, როგორ ფიქრობთ? კი, რაღაც ხმებიც გავიგე, ხა ზუსტად ცუცქირიძესთან დაკავშირებით თავს ვერ დავდებ, მაგრამ რა თქმა უნდა, უკვე დაიწყეს მაღაზე კონსულტაციები, დაიწყეს ფიქრი, რომ ძალიან დიდი ძალაუფლება გვექნება ხელში, არ ვიცი რას ფიქრობენ, რა ძალაუფლება იქ ბიძინა ივანიშვილი ვის გაუნაწილებს მაგათგან რამე ძალაუფლებას და თუ აპირებენ მარიონეტებად იყვნენ და ათამაშონ დე ფაქტო ხელისუფლების წევრებმა და თვითონ ივანიშვილმა, კი ბატონო, მაგრამ პირადად ჩემგან და ჩემი თანამებრძოლებისგან და მეგობრებისგან ვიცი ერთი რამ, რომ ეს არის ძალიან მიუღებელი და ღალატის ტოლფასი და ნუ იზამენ ამას თვითონ მათთვის ვეუბნები, რომ ხარაკირია ეს ნამდვილად.